ახლა კი ჩავთავთ აქციას პროტესტის 359 დღეა ცოტა ხნის წინ რუსთაველიდან საკრებულოს მიმართულებით მოიწყო მსვლელობა მაყურებელმა ძალიან კარგად იცის რომ ბოლო დღეების განმავლობაში ეს არის ერთგვარი სიურპრიზი წინასწარი მყოფმა პოლიციამ არ იცის რა მიმართულებას მიიღებს ყოველდღიურად მარში პროტესტი ყოველდღიურად იცვლის ფორმებს მას შემდეგ რაც პოლიციის შემადგენლობას ფაქტობრივად ბლოკირებული აქვს რუსთაველის გამზირი და მონაწილეებს გზის გადაკეტვის საშუალებას არ აძლევს როგორია აქციის დღევანდელი ფორმატი მარიკა ბოლქვაძე შემოგვიერთდება და ხვდები რომ იძაბება ვითარება მარიკა მოგვიყევი რა ხდება ადგილზე დიახ ელისო პირველ რიგში გეტყვით იმას რომ მოქალაქეებს არ აძლევენ საშუალებას რომ ტროტუარიდანაც კი გააგრძელონ მსვლელობა ამ წუთას თქვენ შეგიძლიათ მოისმინოთ გოგა მემანიშვილის განცხადება პირდაპირ ეთერში ის ამბობს იმ არგუმენტებს დიახ რატომ არ აძლევს მოქალაქეებს ის რომელ კანონს ვარ გზის სავალნაძეზე იმყოფებით ეხლა შეგიძლიათ დამიჭიროთ მე და ხან გზის სავალნაძეზე ვარ პრინციპში გეკითხებით უბრალოდ ხო არ ვარ კანონდარღვევა გავაკავებ ეხლა თუ ერთი კვირის მერე ეგ ჩვენი გადასაწყვეტია და მოგიწოდებთ კიდევ ერთხელ გზის სავალი ნაწილი ხელოვნურად არ დაკეტოთ გადაბრძანდით ტროტუარზე და იმოძრავეთ არ არის დაკეტი აი იქ არ იყო იქ ტროტუარი არ არის ტროტუარი იქ სადაც ვიდექით ჩვენ არ არის და უნდა გემოძრავოთ გზაზე შესაბამისად მოგიწოდეთ სადაც არის ტროტუარი და არის მოწესრიგებული გადასასვლელი იქ გადაბრძანდით ოღონდ არ წავიდეთ მარჯვნივ მიბრძანდით როგორ და ტროტუარია და გადაბრძანდით როგორ წავიდეთ ხარი გაგვიძახით როგორ აგიყვანო მითხარება როგორ გაგიყვანო გადაბრძანდით არის ტროტუარი ხო და ვისაც უნდა ის გადავიდეს რა გაგატარებენ და გადახონ. აი ამ პერიმეტრი დაიცავით და გავალთ პერიმეტრზე. მოკლედ ასეთია გოგა მემანიშვილის განმარტება ის არ აძლევს მოქალაქეებს გზის სავალი ნაწილით სარგებლობის გარდა ტროტუარითაც ფაქტობრივად სარგებლობის უფლებას იქიდან გამომდინარე რომ ხალხის რაოდენობა ახლა საკმარისად ბევრია იმისთვის რომ გზის სავალი ნაწილი გადაიკეტოს და კანცელარიის მიმდებარედ გზის სავალი ნაწილით გააგრძელონ მარშით მოძრაობა თავდაპირველად გეტყვით რომ მას შემდეგ რაც რუსთაველის გამზირიდან დაიძრა მარში ლეონიძის ქუჩაზე არ მისცა გოგა მემანიშვილმა მოქალაქეებს გზის გადაკეტვის უფლება მიუხედავად იმისა რომ ისინი ტროტუარზე დირიტეოდნენ მათი განმარტება იყო ის რომ სიარული და მსვლელობა უნდა გაეგრძელებინათ მხოლოდ და მხოლოდ ტროტუარის მეშვეობით შემდგომში ხალხის მასამ უკვე გადმოინაცვლა კანცელარიასთან თუმცა როგორც ხედავთ ახლა კანცელარიის მიმდებარე ტერიტორიიდანაც არ აძლევენ ჯეროვნად მსვლელობის გაგრძელების უფლებას თქვენ ახლა პირდაპირ ეთერში გესმით ალბათ ხმები როგორ ითხოვენ პროტესტის მონაწილეები გზის სავალი ნაწილის ან ტროტუარის გათავისუფლებას მაინც იმისთვის რომ გააგრძელონ მსვლელობა მარიკა საით მიემართებოდა საბოლოოდ მსვლელობა როგორი იყო დღევანდელი გეგმა იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რომ არ ზუსტდება ხოლმე წინასწარ საით მიემართება მარში დაიძრნენ რუსთაველიდან ვიცოდით რომ მიდიოდნენ საკრებულოსკენ ახლა არიან კანცელარიასთან ელისო, სუდად მესმის შენი ხმა, რაც გავიგე იმაზე გეპასუხებ კონკრეტული გეგმა პროტესტის მონაწილეებს არ ქონიათ დასახული თუ რა მიმართულებით გააგრძელებდნენ სიარულს ახლა როგორც ხედავთ მათ საკრებულოს ტროტუარით გააგრძელეს მსვლელობა თავდაპირველად რუსთაველზე იყვნენ ისინი იქ ნახეთ ჩვენ საპროტესტო ასე ვთქვათ გამოხატულებები ჟურნალისტმა აფგან სადიქოვან რომელიც იყო რეჟიმის ტყვე დაწვა ბიძინა ივანიშვილის და პუტინის გამოსახულებიანი დროშები და ბანერები ახლა მსვლელობა გააგრძელეს კანცელარიის მიმართულებით და უცნობია რა იქნება შემდეგი ლოკაცია ალბათ კადრშიც ხედავთ სოლიდარობას უცხადებენ აქ შეკრებილი მოქალაქეები დაპატიმრებულ ადამიანებს პოლიტპატიმრებს რეჟიმის ტყვეებს სოფია საიმანდო არის ახლა ჩემთან ერთად ლექტორი აგრეთვე ადამიანი რომელიც ყოველდღიურად დგას პროტესტებს უკაცრავად რესპონდენტი უნდა ჩავთოთ პირდაპირ ეთერში ვართ ქალბატონ სოფია
მადლობია. თქვენ ალბათ ხედავთ პოლიციაც არ გვაძლევს ჯეროვნად მუშაობის შესრულების საშუალებას გვიშლის ხელს ჟურნალისტური საქმიანობის განხორციელებაში. გაბატონებია, რას ხედავთ ახლა რომ გითხრათ რამდენიმე? კი, იცით რა, საოცრებაა პირდაპირ ასეთი რაღაც არასდროს არ გაუკეთებიათ, ეთყობა ჩვენ რომ ვცვლით მეთოდებს. ესენი ცდილობენ რაღაცნაირად აყყვნენ და შეცვალონ მეთოდები. მაგრამ დღეს რაც იკადრეს, აი ეს რაგვარია მემანიშვილი მგონი და კიდე მეორეს ლაშა. ეს არის მართლა უკადრებელი, იმიტომ რომ ტროტუარზეც არ უშვებენ ხალხს. მოაქციეს ალყაში, აქეთ იქიდან რაღაცნაირად გვაწვევიან და ნუ აი არ ვიცი, ძალიან დიდი სიამოვნებით ბომბს ალბათ ჩამოაგდებდნენ. ძალიან ცუდია, იმიტომ რომ ეს ხალხი მაინც არ გაჩერდება. მე ძალიან ვუთანაგრძნობ მართლა ამ რა ქვია პოლიციას, იმიტომ რომ ძალიან ცუდი საქმის კეთება უწევთ. ძალიან ცუდი, მათ არ უნდათ სირბილი და ჩვენი დევნა, მათ უნდათ ალბათ ეხლა სახლში ცოლები და შვილები ელოდებათ და იძულებულები არიან აი ბიძინა ივანიშვილის კაპრიზების გამო იდგნენ ქუჩაში. ძალიან წუხვა რომ ასე დღეში ჩააგდო ჩვენი, რა ვიცი, გმირი პოლიციელები ასე დღეში ჩააგდო ბიძინა ივანიშვილმა და ფაქტობრივად ჩაიყენა სამსახურში. ძალიან სამწუხაროა ეს ამბავი. ასევე ჩემთან ერთად არის მარიამ მეყანწიშვილი, მარშის ერთ-ერთი ორგანიზატორი. მარიამ, რამდენიმე სიტყვით რომ გითხრათ, რეალურად რა იყო თქვენი გეგმა, რის უფლებას არ გაძლევენ ახლა პოლიციელები, თუ გაქვთ უკვე ჩამოყალიბებული გეგმა, საით გააგრძელეთ უსწრელობას და რა იქნება შემდეგი ლოკაცია? ჩვენი გეგმა, რაც დასაწყისში იყო, საქართველოს გათავისუფლება. ჩვენ გამოვხატავთ არაძალადობრივი მშვიდობიანი ფორმები ჩვენს პროტესტს მოგეხსენებათ და თანაც ტროტუარზე და ტროტუარზე გადასვლის საშუალებასაც კი არ გვაძლევენ. რამდენიმე ლოკაციაზე ჩაგვიდგნენ და ეხლა ხანს გავიდნენ, რადგან კანცელარიასთან არ გავჩერდეთ, დავაანონსეთ რომ ჩერდებოდით კანცელარიასთან და ეშინიათ ყველა სტრუქტურასთან გაჩერებული ხალხი, ეშინიათ სიმართლის მთქმელი ხალხი. მე ერთადერთი დასკვნა გამოვიტანე დღევანდელი დღიდან, რომ ეს ადამიანებიც არიან უუფლებოები, სამართალდამცავებს რო უწოდებთ და მათ თურმე ჩვენი დაცვა სჭირდებათ და ახლა უკვე შევიცვლით რაღაცნაირად სტრატეგიას და ჩვენი მთავარი მიზანი ამ ადამიანების იმათგან გამოხსნაც იქნება, რომ ასეთი დამცირებული, ასეთი მუნდირშელახული პოლიცია მე არასდროს მინახავს. ჩემთვის პოლიციელი ყოველთვის იყო პირველი ადამიანი, ვინც იბრძოდა სამართლიანობისთვის, ვინც იბრძოდა და ეხმარებოდა საქართველოს თითოეულ მოქალაქეს. განსხვავებით და ესე ვთქვათ არ ქონდა მათთვის პოლიტიკურ ესე ვთქვათ მნიშვნელობა, მიკუთვნებულობას, მაგრამ ეხლა როგორც ხედავთ, ასე აღარ არის და აქეთ სჭირდებათ მათ ჩვენი დაცვა. ასეთი ახლა ვითარება კანცელარიის მიმდებარედ ოპერატორს თხოვა აქვე კადრში გაჩვენოთ რა ხდება. არაძლევდა პოლიცია მოქალაქეებს იმის საშუალებას, რომ გადასაადგილებლად და მარშის გასაგრძელებლად გამოეყენებინათ გზის სავალი ნაწილი, როგორც ჩანს მიხვდნენ ახლა რომ საკმარისი რაოდენობის ხალხი იყო იმისთვის, რომ გზის სავალი ნაწილი გადაეკეტათ, აგრეთვე ალბათ ვერ გააჩერებდნენ მათ კანცელარიის მიმართულებით. მოკლედ ასეთი ახლა აქ ვითარება უცნობია ასევე შემდეგი ლოკაცია, სად გადაინაცვლებს მარში, ჩვენ ვრჩებით ადგილზე და დაგიბრუნდებით სიახლეებით. მარიკა, ერთი დეტალის შესახებ მინდა დავაზუსტო, როდესაც პოლიციას ეკითხებიან და თუ ეკითხებიან, რას მიიჩნევენ ისინი საკმარის რაოდენობას ხალხისას, რომ შემდგომ რაღაცა ამკრძალავ მეთოდებზე არ გადავიდნენ, რა აქვთ ხოლმე მათ პასუხი? თავად თუ იციან, რა არის ეს რაოდენობა? ასეთი კონკრეტული არგუმენტი არ არსებობს პოლიციელების მხრიდან თუ რატომ არ აძლევენ გზის გადაკეტვის, ასე ვთქვათ, მიზეზს. მთავარი კითხვაც, ასე ვთქვათ, აქტივისტებისგან ახლა არის ეს, რომ მიუხედავად იმისა, რომ ისინი ხედავენ, რომ საკმარისი რაოდენობის ხალხია და ჩემს უკან კადრშიც ხედავთ ალბათ რამდენი ადამიანია დღეს მარში ცვლილობაზე გამოსული, მიუხედავად იმისა, რომ კითხვები ეხება ამას, პოლიციელების მხრიდან პასუხი არის მხოლოდ და მხოლოდ ის, რომ ისინი ვერ მისცემენ გზის სავალი ნაწილის გადაკეტვას და გამოიყენენ მხოლოდ და მხოლოდ ტროტუარი, ასე რომ მოქალაქეების ფიქრობენ, რომ პოლიციელების მხრიდან ცხადია სამართალდარღვევას აქვს ადგილი და ცხადია ის მიზეზები, რასაც მათ ეუბნებიან გზის არ გადაკეტვასთან დაკავშირებით, სრული აბსურდი და ტყუილია. დიდი მადლობა, მარიკა ბოლქვაძე გვერდდებოდა პირდაპირ ეთერში.